ცოცხალი ვარ? მოკალი. მოგესალმებით ყველას, მე ვარ დაჩი, გიბრუნდებით მორიგი ვიდეოთი, ვაგრძელთ მაინკრაფტის თამაშს, თამაშებთ მინ თამაშს სახელად ანტუარს. ანტუარსი არის ესეთი მინ თამაში, სადაც ჩვენ ვართ ჭიანჭველას როლში. და ესე იგი ვართ ჭიანჭველა და სხვა ჭიანჭველები უნდა დავხოცოთ. აი ესეთი შინაარსი აქვს ამ მინ თამაშს. ხო და კომენტარებში დაწერთ რამდენად მოგეწონებათ ეს მინ თამაში და გადავიღო თუ არა მომავალში კიდევ, იმიტომ რომ მეგობრებო ეს მინ თამაში და მაინტერესებს მოგიწონებათ თუ არა. 20 წამში დაიწყება თამაში და ვნახოთ რამდენად გამოგულა გამარჯვება. აი თამაშიც დაიწყო, ესეც ასე. ტიმეიტი მყავს. ეხლა უცბად ხეები მოვიპოვოთ, ეგრევე ხე. რატო არ გათხოვდა ეს? დროზე მოვიპოვოთ ხეები ეხლა, იმიტომ რომ ხეების დახმარებით შეგვეძლება კაი რაღაცების გაკეთება, ესეც. აქ არაა crafting table-ი არსად? აი ეგერა. მაგრამ იქვე ვერ იმასშვები. კაი, გავტეხოთ უცბად, ესე გავაკეთოთ crafting table-ი. აქ ეს აუ ამან უკვე დადგა და მე რაღაცო გავაკეთე. ესე აქ გავაკეთოთ. ესე და გვაქვს აი ესეთი წერაქვი. წერაქვი, წერაქვით გავტეხოთ ეს და რომ გავტეხავთ შემდეგ გვექნება ქვები. ქვებით კიდე ესე და ქვებით გავაკეთებთ ასეთ რამეს. აჰა, გვაქვს ქვის წერაქვი. ეხლა რკინები ჯობია მოვიპოვოთ, სადა რკინები? ერთ რკინას უკვე ვხედავ. ჯერ ეს გავტეხოთ. ოპა. კაი, ერთი რკინაც მოვიპოვოთ, ესეც ასე. და ახლა გვინდა ჩვენ ისევ ჯოხები და ისევ გავაკეთოთ ეს. ვсё. კაია, აქ ესეც მოვიპოვოთ. ესე. აა, ამით შეგვიძლია პურის გაკეთება სხვათა შორის. ესე. ოპა, სამი პური. კაი, ესეც ასე. და აქ გავტეხოთ ესე და აქ რკინებიც გვაქვს, რკინები ავიღო. ხო, ესენი გავტეხოთ, ვაშლებს გვაძლევს ეს. კაი. ესეც ასე. ესეც მო აქ რა არის? ოპა, აქ ალმასია. ალმასები მოვიპოვოთ. ესე. ესე. ხეებიც მოვიპოვოთ. ოპა. ესე, ესე. და აქ ფრთხილად ვიყოთ თან, ვინმე არ შეგხვდეს. ოპა, აქ ალმასი გვაქვს კიდე. და აქ ტენტები გვაქვს, სხვათა შორის საიდან არ ვიცი, მაგრამ გვაქვს, ეს ფაქტია. ასე რომ გასაქცევი არ გვაქვს. მოიცადეთ, გასაქცევი გავაკეთოთ აქ სადმე იქით რომ. ოპა, ალმასები ნახეთ რამდენი უბრალოდ. ესე. ოპა, ეს გავტეხოთ, მოიცადეთ, ავიღოთ ალმასები. საკმაოდ ბევრი ალმასი გვაქვს, სიმართლე რომ გითხრათ. ესე. ტენტე დავდგით იქ და აფეთქდეს ახლა. აფეთქდა? ე. აა, უნდა მოუკიდო კიდეც ამას უყურე ერთი. ესე. ამას მოკიდებაც მომუნდა თურმე. ესეც ასე გამოვიწიოთ, დაველოდოთ და აფეთქდა. აფეთქდა და ახლა მოვიპოვოთ აქ ესენი. ხო, რაღაც ხმები მესმის. ესე გავაკეთოთ, მოიცადეთ. ეხა, რისი გაკეთება შეგვილია? აქ დავდგათ crafting table-ი. ესე. ოპ. კაი. так, დავდგით ეს. ახლოსაა ვინმე? ვინმე არის ის? არ არის. კაი, აქ გავაკეთოთ ეხლა ხმალი. ესე ხმალი გავაკეთოთ. ოპ, ხმალი გაკეთებულია. მოიცადე, აპაპაპ, ფრთხილად ვიყოთ. ხმალი გაკეთებულია, მერე ფეხსაც მელი. ხილად ვიყოთ, ჯობია. კაი, ესეც ასე, ერთი ისიც მოვიპოვოთ. ხა უცბად გავიკეთოთ. ეს. ოპა. აბა, ეხა მოდი სათხარავა. მარა იმას იქნებ უკეთეს, სადაა ყველაფერი. კაცმა არის ის ეგეც. ოპა. ესე. კაი, ესენი გავტეხოთ ახლა. გავტეხოთ так. ავიღოთ ალმასები, ფრთხილად ვიყოთ თან, იქვე არის მოთამაშე. ამიტომ ფრთხილად ჯობია ვიყოთ. ერთი ალმასიც არ მაწყენდა. ერთი ალმასი კიდე. ძალიან კაი იქნებოდა დაჟე, ასე ვიტყოდი. ესე так გავტეხოთ, ერთი ალმასი მინდა და ვაფშე მაგარი იქნება რა. მაგრამ იქნება საქმე. ასე რომ მოძებნოთ ერთი ალმასი, ზუსტად ერთი ალმასი მინდა, მეტი არა. კაი, იქ მოთამაშის ნიკნეიმს ვხედავ. კაი, ფრთხილად ვიყოთ. კომენტარებში უეჭველი დაწერეთ, მოგინდათ თუ არა ამ ინთამაშის გაგრძელება, ალმასიც ვიპოვეთ ამასობაში.
ამასობაში ალმასიც ვიპოვეთ. ესეც ასე. ოპა, რკინები, რკინები, ერთი რკინა მინდა კიდე. აუ რა არის ეს? ერთი, ყველაფერი თითო როგორ მინდა. ესე გავტეხოთ. ოპა. ერთი რკინა და ეგრევე თავს დავესხმები იმ როჟას. ერთი რკინა სადა აქ? ვაფშე ვერ ხედავ რკინას და მაღლა ავიდეთ აბა აქეთ. ოპა, აი რკინა. შენიერია. კაი. ოპ. კაი, ეხლა წავედით მოთამაშეებზე ვინადიოთ. აი შევჭამოთ პირველ რიგში ვთ. ეს რა, ეს ჩემიანია. ეს ჩემიანია? აქამდე ამას ვემალებოდი? ლოლ, კაი. მაშინ იქით წავიდეთ, მოძებნოთ ხვები, თორე ჩემიანთა ჭუბი ნამდვილად არ მინდა. მოიცადე, აქ მოსაჯადოებელი მაგიდა. მოვაჯადოთ. კაი, ხმალი გვაქვს უკეთესი. ეხლა ესეც მოვაჯადოთ. ოპა, ესეც ასე, კაია ეს. მომწონს. ეხლა კაი ბრონი მაგ შედარებით. წავედით, აბა კი იქნებ კიდე ვიპოვოთ ალმასები. წავედით, ნენელა გავთხაროთ. ოპა, ხო არ გადავფ. ხო არ გადავფ. რა ამბავი ალმასია ეს რა არის? კაი, გავტეხოთ ესე, აკ. შვენიერია. ესე ფრთხილად ვიყოთ თან. ოპა, კიდე ალმასი. რა ამბავია, მეგობრებო. ეს რა არის? დაკ ფრთხილად აქეთ გავთხაროთ ესე. ტენტ რა საიდან واردდება? ვაფშე ვერ გავეკვიე. ტენტ საიდან واردდება? ეგ ვერ გავიგე თორე დანარჩენი გავიგე ყველაფერი. კაი, ეხლა ცოტა კიდე მოვაგროვოთ რა ალმასები იქნებ შეგხვდეს და ესეც ასე. ჩემიანი ცოცხალია, ხო? კი, ჩემიანი ცოცხალია. ეს კაია. აქეთ წამოვედით ნელა. ოპ. კაი, ესეც ასე. ეხლა გვინდა ერთი ისიც. ერთი ალმასიც. ოპა. ესე გავთხაროთ ნელა. ოპა, აი ვიპოვეთ. შო, ეხლა chest plate-ს გავიკეთებ. წავედით იქითკენ. ოპ, გავიკეთოთ უცბად. ესეც ასე, მაიკაც გვაქვს. მაიკა გავიკეთეთ, ეხლა წავიდეთ, მოვაჯადოთ, სადღაც აქეთ იყო, ოპა, ვიპოვე. ვიპოვე. სადა? ვაიმე, მაიკა, აი აქა. ესე. აი ესე, всё. აჰა, მოვაჯადოთ მაიკაც. შვენი ვრა გვაქვს საქმე. აა და რა ვიცი, ეხლა იქით ხედა მოთამაშეს. არ ვიცი ის სავარაუდოდ ჩემიანია. მაგრამ მაგაშიც არ ვარ დარწმუნებული. და ვერც ვიქნები. ასე რომ წავიდეთ ნელ-ნელა აქეთკენ. აჰა, TNT. ვახ, შენი რა გწამი, გამიწყალა გული ამან. ოპა, აქ ვიღაცა იყო. აქ ვიღაცა იყო. ასე რომ წამოვიდეთ. ჩემიანია ისევ აქ. ბიჭო, რა ვერ ვიპოვეთ ისინი, ე? ჰა? რა ვერ ვიპოვეთ? კაი. ეხ ექსე ბიდორ ექსე დარჩა ერთი და პრო ასინუბ 1 2 3 ნაის. აი ნიკნეიმები აქვს სასწაული. ოპა, აი იქით ვიღაცების ნიკნეიმები დავინახე და შეგვიძლია დავადგეთ. ცოცხალი ვარ? მოუკალი. ლოლ, მოუკალი, ტენტეთი მოუკალი. ხო არ გადაობ, რა ჭკუა ვარ. იბერაჭკუ ის კოლოფი ვარ. ჩემიანი მოკდა, ხო? ხო, ერთ-ერთზე დავრჩით. ვაიმე, რა იყო ეს? ფუჰ. შემეში და მეთქი ახლა წავაგეთქო. ჩემიანი მოკლეს. კაი, დაკ, ავიღოთ ტენტები, ბლომად გვაქვს ასე რომ. ხო, ეს კაია. შევჭამოთ პური, აქვე მოთამაშია სადღაც. ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. კაი. აქ ენვილი სადმე თუ შეგხვდა, კარგად. ოპა, იქითაა ის მოთამაშე. გასაგებია. ესეთი ამბებია, რომ ოქროს ვაშლები შემილია, გავიკეთოთ ან 8 ცალი. ე, ის ძალიან კაია. ესე. ოპა, ის მომეწონა უკვე. შარპნეს 2 გვაქვს. და აქ ფრთხილად ვიყოთ. მოიცა, სადღაც აქვეა. სადღაც ახლოსა. თავისით არ უნდა რომ გამოვიდე ეს? თუ იმენამე მეუბნება მეძებეო. სადღაც მაღლაა ცოტა. რაო? აა ის აჩქარებული ისაო. ეხლა უფრო ჩქარავთ, ეხავთ, ხედავთ?
მოიცადე. ეგ რა შუაშია ახლა ის მინდა ვიპოვო ის დებილი. ოპა, კაია ეს. მომწონს. პროსტა ეს ტიპი სადაა? ვეღარ გავიგე. ესე ავაფეთქეთ. აუ, ამოვიდეთ აქ, ფრთხილად ვიყოთ თან. კაია. აუ, სად ჩამოვარდი იმენა რა არის ეს? ლაბირინთები, ბლიად. ქვიშ. ე. ოპა, PvP წავიდა? ოპა, დეფმატჩი დაიწყო უკვე. ეს ღრუბლებია ფურა საეზღრობა. თვალები მეტკინა. კაი, ავა PvP დაიწყო მაშინ, ესე იგი, PvP იწყება და ეს იმიტომ რომ დიდი ხანი არ მორჩა თამაში, ასე რომ PvP ერთ-ერთზე წავიდა, ნახოთ ვინ ვის აჯობებს. და აქ უეჭველი და ლაიქეთ ეს ვიდეო რა, იმიტომ რომ ამას მოუგოთ, თორე ისე არ ამგონი არა მოუგოთ, ხო ხდებით ბაიტი ლაიკებზე. კაი, მოდი აბა აქ, მოდი. მოდი, всё, დაიწყო. მოდი. კაი, წავედით ეგრევე დავაყარეთ, თორე ეს გარბის სადღაც. აუ, ამას რა გონია ეხა? აუ, რეებს აკეთებ, ბიჭო, რეებს აკეთებ, ჰა? შენივე ცეცხლში დაიწვევი. საბოლოო ჯამში, ხო ვიცი თორივე. ესე წავაყარეთ, წავაყარეთ. ოპა, ოპა. მოვიგეთ. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო ესეთი მინი თამაში ვითამაშეთ. რა ვიცით, თუ მოგიწონათ დაწერთ კომენტარებში, შეიძლება კიდე გადავიღო. მე კი გემშვიდობებით ნახვამდის. მომავალ შეხვედრამდე.